მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური გაშლები სხვადასხვა საკითხებზე, სხვადასხვა თემებზე. ყოველდღიური პროგნოზები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ესეთი თემა. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენ ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ და ეს მოტრიალება იქნება ძალიან ისეთი მოულოდნელი. Აბა ვნახოთ. Რა ინფორმაცია აქვს ამასთან დაკავშირებით? ლენორმანს. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Გამოიწერეთ ტაროს არხი. Da, იყავით ჩვენი არხის გამომწერი, რომ აღარ იყოთ სტუმრის სტატუსით. Თქვენ გეკნებათ წვდომა ჩეთში, ჩეთთან უფრო სწორად ჩეთიდან, რომ შეგეძლოთ პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმის საშუალება რომ ქონდეთ და მიიღოთ ინფორმაცია. Აგრეთვე ყოველი ვიდეოს ატვირთვის დროს თქვენ მოგივათ შეტყობინება. Და რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ინფორმაციები, თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. Ესე იგი, მიუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ თემას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენ ცხოვრებას? Როგორ მოტრიალდება თქვენი ცხოვრება ბედნიერებისკენ? Აბა ვნახოთ. ყველას გვინდა ბედნიერება და ვნახოთ, აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც ვისაუბრებ დღეს და ვისაც მომაწოდებს ლენორმანი დღეს ინფორმაციას. Რა ბედნიერი მოვლენა შეცვლის თქვენს ცხოვრებას? Აბა ვნახოთ. Რასთან არის დაკავშირებული ეს ბედნიერი მოვლენა? Ჩანსაკ გზა, ემოციები, თქვენი ეხლანდელი მდგომარეობა, ემოციები, რაღაც გზასთან დაკავშირებით, ეს პირდაპირ მნიშვნელობით არ მიიღოთ ეხლა, რომ აი კონკრეტულად გზა იყოს. ანუ რაღაცა მოდის თქვენკენ, გესმით, რაღაცა. აბა ვნახოთ, ვნახოთ, რა მოდის. ნახეთ, ადამიანი, მამაკაცი. Da, aba vnachod, kide mesami arkanits, ramisit, odis, bednireba, chemu karko. Sami arkani amovire, ait kven tvalzin, engoni da inakhet, rom kargat avcheche, dasta, da tkven tvalzin amovire, ais arkanebi. Ese igi, akedan daskuna shemizlia gavaketu aseti. Rom tkvenken modis, თქვენ ცხოვრებაში შემოდის პიროვნება, რომელიც შემოიტანს ბედნიერებას. გესმით, აი სხვადასხვა დონეზე ბედნიერებას, ეს შეიძლება იყოს ფინანსური ბედნიერება, შეიძლება იყოს სულიერი, ფიზიკური, გესმით, აი სხვადასხვა მიმართულებით აი ეს ბედნიერებები. Მოდით ნახოთ ახლა, აი ეს იქნება, ესე იგი ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი. Მოდით ახლა უფრო განვავრცოთ ახლა ეს ინფორმაცია. Როგორ გხედავთ თქვენ ეხლა? Რა მდგომარეობაში ხართ თქვენ ეხლა? Აბა ვნახოთ, როგორ გხედავთ ლენორმანი? Როგორ გხედავთ? თქვენ გხედავთ განცდებში? თითქოს ახალი დამთავრებულია ვიღაცა პიროვნებასთან ურთიერთობა და თქვენი გზები გაიყო. Ai nahet problema chans, problema da sapikrali. Ai tkveni ehlai mqopebit ai am dgomareobashi, ese ki shegitva aris eseti. Tkveni ehlandeli mdgomareoba. Gzebis gasaqaria, savaraudot tkveni urtiertoba pirovnebastan dasrulebulia da tkven shoris aris ragats eseti barieri, arasasiamovno, usiamovno didi barieri.
Այնախետ տքվեն ամոխվետիտ, դա մոդիտ հաստանարի տակավ շիրեպուլ այի էս ու սիամոլ բարիերի, ես արիս տակավ շիրեպուլի այս գամոյիցույա միտքմա, մոտքմամ, ենեպմա, լապարակմա, կես միտ այի հաղացա ինպորմացիա, լապարակի, այի եսետի, այի աման շեմոյիտանատք են սխովրեպաշի, այի ես հաղացա գանխետ կելեպա, ադամիանթան, դա նախետ այի ես հաղացա դարդի, դա գամապտխիլ է բելի արկանիք, արմուլի արկանի ամովի դա, ռոմելից միանիշնեպս այամ ուրդի երթոված, ռոմելից կոնդատ ան էխլացարիս դա ձալյանիս էտի մտքիվնեուլի, ռոգոր մտքիվնեուլի, սուլիրատ մտքիվնեուլի, ակճանց պրոբլեմա ձալյան ծիվի, աղաց պրոբլեմաց արմոյուշույուպա, արմուլի սիտուացիա, աբավ նախոտ Սամկարոս թանատքոմա ամ սիտուացիա չի տկվենտվիս, Սամկարոս թանատքոմա այի ասետիա չէ մուկ արգով, Սամկարով իցիտրա արիս, տկեն ամպիրով նեպաս արգատ արից նոպտիտ, մինտագիտխատ, ամպիրոնը բաս կարգատ արիցնոպտիտ, ձալիան շե ուտամամդիտ, ձալիան գա ուտամամդիտ, ձալիան շե էչույ էտ, շելի բայտքոս ձալիան շի աչույ էտ էնաց, դա ման գամուամ շղավն առաղացա մոմենտ էպշի թավիսի խասիատի ամուրդի երթո բաշի տքվենտվիս, Սամխարոս թանատքոմա, Սամխարոդան մոդիս տքվենք են ռաղացիսետի իմպուլսեպի, սիգնալեպի, կամ ապտխիլ է բերի նիշնեպի, միակցի է դամաս ուրատղեպա, ռոմ ես ուրդի երթո բա տքվենի արիղո Մոդիտ նախոտ Սամխարոս ռամդենատ մոսոնս ու արմոսոնս ես ուրդի երթովա, բավ նախոտ ամդենատ միսաղեպի ուղո Սամխարոսույս ես ուրդի երթովա, ես ուրդի երթովա, դա իծ խոծալինց է սպոնտան ուրատ, սրապատ, թիտքոս ռաղացըք Հոսաց արմոյուշվավուկ է պրոբլեմ է բի, Հոսաց արմոյուշվավուկ է հաղաց ձալիան իսետի հացկալք է շատին է բեպի գամոչն դա դա համաց խելի շե ուշալա դա գապուջա ես ուրդի երթոպա, դա ռոգործ չանս այի ակ խելի շե ուշալա ու պրո գարեշեպ իրեպիս զեգավլեն նամ, ես պիրոնը բա աղմուշտար աղաց ձալիան իսեմ, ռոմ ադվիլատ էքցև ադամիանիպիս զիգավլինիս կվեջ, մաս է ադվիլատ չէ իլիպա սիտղից է մուկ մետ է պակես միտ, դա այս որետ այաման մուաղթինը ամուրդի երթովիս կապուջևա, թորեմ տքենք իդե վիկնե բոտիտ էրթատ, մագրամ ռած մարթալիա մեորե ռաղացա կացրի, ռաղացա դահունդոբելի, մագրամ իծի տրոգորի այս որսախովանի ադամիանիա, ռոմերջից սիմ կացրեց արիս, դա թան ձալիան դամխոլի, ռաղացա ձալիան բրիղվուլատ դամխոլի, թավիսի չկուա առակս, թավիսի ասրոնեպա, Սալիան ադվիլա չի գեծ լոտ ուտկեն ամադամիանիս, ու ուտկեն ուտկեն չկուազ է դարեպա, մագրամ վիղացա մես ամեպ իրովնեպան, ձալիան ձլավրատ, տքվենց եմ ձլավրատ իմուկ մեդա միսի սիտվա ու պրո ձլիերի աղմուջտա ամպ իրովնեպազ է վիտրե տքվեն Հոգոր խետավ սպատարա լենորմանի տքվենց մոմավալս, ռաչ կարոպս տքվենք են, ակչույն սավուբարի գողս իմ բետնիր ռաղացա մովլեն ասե, բետնիր ռաղացա տքեն ծխովրեպիս ուլ ռաղաց բետնիրի մոտրիալ է բա, շե մոտրիալ է բա, դա ապամ նախոտ
Muicicaris, roit, când senziam hedrebuli, aiseti Adamiani, albat partneri, romeri, ce muvat cu enschovrebași, ce muvat cu enschovrebași, modist, kvenken, ainahet ojahi chans, sahli chans, apiluroba chans, da, akats arseti kamaptrile beli, ragatat alfeși aiseti dine bebi, kamaptrile beli rom tkveni od ptrilat. Ai ampironebastan. Tumca zogadat, ai ampironebishemusot, kven gagaharept, esikneba ragatsa iseti bedineri ragatsa napertskali, bedineri ragatsa gamonateba, kven tskhovrebashi, ai amtkivneuli, tsarsulis, merre. Kven kidev ganitsdit, ai am ragatsa tsarsulis danakarks, dro da dro, da vnakhot aba rastan aris dakavshirebuli es. Kho, ogonebebtan. Მოგონებებთან არის დაკავშირებული კიდევ კარგი, ნუ ეს შეგვიძლია პრინციპში ამოვიღოთ, ამოვაგდოთ კიდევაც და დაგვრჩება აი ესე. აი ესე. Მოგონება და წარსულში ჩარჩენა ჩვენ არ გვინდა, ანუ ესე იგი რას ხედავთ აქ? Მოდის ბედნიერება, რომელიც ძალიან გაგახარებთ და ეს მოგცემთ ძალას, ენერგიას და მომავლის იმედს. Ეს პირდაპირ არის დაკავშირებული ოჯახთან, ოჯახის შექმნასთან, რაღაცა ბუდესთან, რაღაცა სახლთან, რაღაც აი ესეთი. Აბა ვნახოთ რა განწყობით მოდის ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში. Ჯერ ჩაკეტილია ინფორმაცია, ინახეთ, ჩაკეტილია ინფორმაცია და მაინც იქნებ გავხსნათ ეს ინფორმაცია. Ინფორმაცია, რომელიც მოიცავს აი ასეთ სიხარულს, იცით რა არის ხოლმე, რამდენი ხანი გაგრძელდება ეს ბედნიერება, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა იქნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქ ჩანს, რომ ეს პიროვნება ბედნიერებისთვის არის თქვენს ცხოვრებაში. Ai ეს იქნება აი ეს რაღაცა ბედნიერი მოტრიალება თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ჩქარობს თქვენკენ. Და მოდით ნახოთ აქვე ფინანსური ინტერეს, ფინანსური გაინტერესებთ ალბათ, ხო, ფინანსური საკითხი. Აბა ვნახოთ აი ამ რაღაც ბედნიერ მოტრიალებასთან ერთად ფინანსური საკითხები როგორი იქნება. Არ გაწყენდათ ხო ასეთი ინფორმაციაც, აბა ვნახოთ. Finansuri საკითხები როგორი იქნება. Ამას ავიღებ. Finansuri საკითხები, აი ამ ბედნიერ მოტრიალებასთან ერთად, არ გაწყენდათ ფინანსური კარგი შემოსავალიც, ხო ესე? Აბა ვნახოთ. Pirat urtiertoba și gamartleba san ertat, finansuri sakithebi rogori a. Rogori a, nahotaba. Shvenieri, nahet, ori sakithi, ertroulat, gagapetini erept, esaris esti budishekmna, da partnioroli urtiertoba, ara budishekmna, arvici, arvici, cernam duilat, esu pro personalul gashlis tema, oșnod gash partnioroli urtiertoba, romelits, abam nahot rogor chans, ai nahet, ai. Ragaț gasagebia da ai am urtiertobas daideba saputsveli gesmit ragaț ahali urtiertobis daqeba da ai es ahali urtiertobis ga martot chem onakhet ai bejedi ak gasagebze ai bedinerebis bejedi didi albatobi didi perspektivit es urtiertoba gadaizrdeba upro daojakhebashi rat shekhva finansebs finansebit chemodis tkventan chemokargo ai nakhet მინდა გაგახაროთ აი სიხარულ ფინანსურ შემოსავლებთან ერთად მოდის თქვენთან. Რაც შეეხება ახლა ამას, ეს გზის გასაყარი რომ ჩანს, ეს რა არის? Რა გადის თქვენგან უნახოთ? Რა გადის თქვენგან? Ეს არის აი ნახეთ, რა გადის თქვენგან? თქვენგან გადის აი წარსული წარსული აი ეს ურთიერთობა, ისიც გამოჩნდა აქაც, რომელსაც თქვენ მოიაზრებდით, რომ იმასთან დაქორწინდებოდით და ერთად იქნებოდით. Აი ეს გმიდის თქვენგან. Ეს იყო ფუჭი ოცნება. Და რაც რჩება არის ეს თქვენი მომავალი, რომელიც თქვენი ცხოვრების შემოტრიალება ბედნიერებისკენ. Აი ესეთი გამოჩნდა, როგორც ფინანსური მიმართულებით,
ასევე აი ესეთი დაოჯახების მხრივ პერსპექტივა. Შეგიძლიათ დასკრინოთ აი ეს კომბინაცია 1 2 3 4 5 შემოდის თქვენ ცხოვრებაში აი ეს ინფორმაცია. Ეს არის ერთგვარი პროგრამა. Da, și gizile dascrinot, dar om imușaos a iam programam tkvens ahlo mama valși. Ho, a iseti igo čueni drevandeli gașla, da, visa ubret aze temaze, ra bednieri movlina șețulis tkvens chovre bas. Rugor motrial deba tkveni chovreba bednieri bisken. A iaset nairat motrial deba martlat mșuenier informația, momțons mipiradat miharia, Acum ერთმაკნასრომ ასრულებული ყოს თქვენს ცხოვრებაში აი ასეთი ყველას გინდათ ბედნიერება დაწყვილება რატომაც არა ეს არის ჩვენი მისია აი დაწყვილება დაოჯახება ხო გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის Arostui s-o gos informații izgam rebistuis, ciemtui s-o gos chuamavalistuis, aros adat quenșoris, dat aros arhis, ați armateba ganvitare bistuis. Personalurat aros gardis, gașlism, survel tatuis, șegah senep trom, ezmonat semebi, oela perit, eria videos quemot, icari aplicație biciamuna toali, sadat cuenșe guedzleba videos arisașualebit. Gavisa ubrot, gavșalot personalurat daros gardi, tkvens tvalcin mohteba arkanebis amogheba, tkven unda kondet cinastar chamoțerili konkretuli tkveni shekitvebi, da ai amis mihedvit, tkven miigebt informatsias darodan. Tkven am informatsiit iknebit uke gaptkhilebuli da informatsiulat gamditrebuli da sheiaraghebuli. Ასე რომ მინდა გითხრათ ჩემო კარგებო დიდი მადლობა რომ იყურეთ რომ მისმინეთ რომ ხართ ჩემთან ერთად და გიზურებთ ბედნიერებას ჯანმრთელობას კარგად ყოფნას და მშვიდობიან მომავალს ბედნიერ მომავალს შეხვედრამდე